რა ეკონომიკურ ტენდენციას ასახავს ექსპორტის გაზრდილი მაჩვენებელი საქართველოში? გაზრდილი ექსპორტი და ხელისუფლების ბიზნეს გეგმა. დარჩენილ 2 თვეში ჩვენ თავრობა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბიზნეს შეუქმნათ კომფორტული პირობები იმისთვის, რომ მან უფრო თავდაჯერებულად იგრძნოს თავი. რა ღონისძიებებია გასატარებელი ეკონომიკის უფრო მეტად წასახალისებლად? სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 3 კვარტლის მონაცემებით 9.2 მილიარდი დოლარი შეადგინა და წინა წელთან შედარებით ბრუნვის მთლიანი მოცულობა 9% გაიზარდა. საგარეო სავაჭრო ბრუნვის დაახლოებით 30%-მდე მოდის ექსპორტზე, ხოლო 70% კი იმპორტზე. განსხვავებას ამ ორ მაჩვენებელს შორის ეწოდება სავაჭრო სალდო და დღიდან დამოუკიდებლობის მოპოვებისა საქართველოს სავაჭრო ბალანსი უარყოფითია. ჩვენ შემოგვაქვს და ყიდულობთ გაცილებით მეტ იმპორტულ საქონელს, ვიდრე ვაწარმოებთ და გაგვაქვს. მაკროეკონომიკურ დონეზე ექსპორტსა და იმპორტის შორის განსხვავების დაბალანსება ხდება სხვადასხვა სახელმწიფო სესხებით, პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით და იმ გადმორიცხვებით, რაც ფულის სახით შემოდის საქართველოდან სამუშაოდ გასული ადამიანების საშუალებით. უარყოფითი სავაჭრო სალდო და მისი მოცულობა არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ინდიკატორი ჩვენი სიღარიბისა და გაჭირვებისა. ეს პარამეტრი ასახავს ბევრ ეკონომიკურ მაჩვენებელს, წარმოების დონეს, საქონლის კონკურენტუნარიანობას, დასაქმებას, შემოსავლებს. კარგი ამბავი, რაც დღეს გამოაქვეყნა სტატსტატმა, არის ის, რომ გასულ წელთან შედარებით ექსპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 11.1%-ით, ხოლო იმპორტი შემცირდა 3.3%-ით. იმ ფონზე, როგორც უკვე აღვნიშნეთ, რომ მთლიანი სავაჭრო ბრუნვა გაზრდილია, აშკარაა, რომ იმპორტის შემცირება და ექსპორტის ზრდა სწორედ წარმოების გაზრდას უკავშირდება. ადგილობრივი საქონელი ხდება კონკურენტუნარიანი, როგორც შიდა, ასევე გარე ბაზარზეც. ადამიანები ყიდულობენ უფრო მეტ ადგილობრივ ნაწარმს, ვიდრე იმპორტულს. მიუხედავად იმისა, რომ უარყოფითი სავაჭრო სალდო 40% შეადგენს, რაც უაღრესად მაღალი მაჩვენებელია. ექსპორტის ზრდის 11%-იანი ტემპი აშკარად თუ კი ჰიპოთეტურად წარმოვიდგენთ, რომ ყოველ შემდეგ წელს შევინარჩუნებთ ზრდის ამხელა ტემპს, ხოლო იმპორტში 3.3%-იან კლებას, 2025 წლის ბოლოს ექსპორტ-იმპორტი ბალანსში გათანაბრდება, ხოლო 2030 წლისთვის ექსპორტი ორჯერ იქნება იმპორტზე მეტი, თანაც ზრდის ეს ტემპი საგარეო სავაჭრო ბრუნვას 40%-ით გაზრდის. ამ ფონზე განსაკუთრებით აღსანიშნავი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ინიციატივები და კომუნიკაცია ბიზნესთან და მწარმოებლებთან. ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ გიორგი გახარიას შეხვედრებს ბიზნეს ფედერაციებთან და მსხვილ დამსაქმებელთან. გახარია ცდილობს, რომ პირდაპირ ურთიერთობით გააჩინოს სტაბილურობის განცდა ბიზნესისთვის, დაცულობის უსაფრთხოების და სახელმწიფო სტრუქტურების ეფექტიანობის შეგრძნება. ეს სიგნალები უაღრესად მნიშვნელოვანია ბიზნეს გარემოსთვის, რომელიც გრძნობიარეა ბიზნესის გაფართოების და საინვესტიციო გადაწყვეტილებების მიღებისას. ბიზნესის, ეკონომიკასა და ვაჭრობის თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენთან ირაკლი რექვინაძესთან ერთად, რომელიც სტუდიაშია, ხოლო გადაცემის ბოლოს ჩაგვერთვებიან სტუმრები პრემიერ-მინისტრთან დღეს გამართული შეხვედრიდან. ნინა კობახიძე, ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია ქალები მომავლისთვის და ნინო ზამბახიძე, ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი. ირაკლი, მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში გვინდა რომ შევეხოთ ისეთ საკითხებს, როგორც არის ბიზნესის და მთლიანად აი ვაჭრობის ურთიერთმიმართება. დღევანდელი მონაცემებით ყველაზე საინტერესო იყო, როცა ვითვლიდით ამას, ყველაზე უფრო ამ პასაჟმა დამაინტერესა, რომ თუ კი გაგრძელდება ზრდის ეს ტემპი, რა მაჩვენებელიც ექსპორტის ნაწილში გვაქვს, რეალურად შესაძლებელი იქნება, რომ სადაც 5-6 წელიწადში დაიძლიოს ამხელა სხვაობა იმპორტსა და ექსპორტს შორის. პირველ რიგში ამ თემით რომ დავიწყოთ, რამდენად რეალურად მიგაჩნია და უყურებ შენ ამ პერსპექტივას, რამდენად რეალურად შესაძლებელია ამ ამოცანის დაძლევა. კურა მოგესალმები, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, მე ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო ინფორმაციაა, რაც დღეს იქნა გამოქვეყნებული საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ და თუ მთლიანობაში ეს ეხება ექსპორტის მიმართულებას, სადაც ჩვენ გვაქვს მთლიან მაჩვენებელში 11%-იანი ზრდა, თუ ცალკეულ ქვეყნების ჯგუფს ავიღებთ, იქაც ფიქსირდება ზრდის მაჩვენებელი. თუ ჩვენ შევხედავთ ბოლო წლების გარკვეულ ტენდენციას, ეს მაჩვენებელი ექსპორტის ნაწილში სტაბილურად მზარდია. ეს ნიშნავს იმას, რომ ის ხელშეკრულებები, რომელიც არის თავისუფალი
ვაჭრობის ხელშეკრულებები და ჩვენ გაგვაჩნია პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზართან ეს არის ევროკავშირის ბაზარი და ასევე რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცვა გვაქვს ამ მიმართულებით იგივე ჩინეთი, ესეთეს ქვეყნები, თუ სხვადასხვა ქვეყნები და ასევე რიგშია კიდე სხვადასხვა მიმართულებები. რეალურად ეს ერთგვარი შედეგი შეიძლება ამ საავაჭრო ხელშეკრულებების სწორედ იყოს ეს. რას ნიშნავს საავაჭრო ხელშეკრულებები? ეს ნიშნავს საქართველოში წარმოებული პროდუქცია, ყოველგვარი საავაჭრო ბარიერების გარეშე მოხდეს ამ პროდუქციაზე. ანუ როცა ჩვენ საუბრობთ ამ ბაზრებზე, როცა ჩვენ საუბრობთ ზოგადად საქართველოს ეკონომიკაზე, იმ უპირატესობების გარდა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და ესე შეგვიძლია ჩვენ ჩამოთვალოთ, ერთ-ერთი ნაკლოვანი მხარე არის ჩვენი მცირე ბაზარი. ამას სწორედ უნდა უპასუხოთ აი ესეთი ტიპის ხელშეკრულებებით, რამაც აქ წარმოებული პროდუქცია უფრო წვდომადი უნდა გახადოს გლობალურ ბაზარზე და ეს უნდა იყოს ისეთი ინვესტიციების აგება, რომელიც მხოლოდ შიდა ბაზარზეა გათვლილი, ვერ იქნება მომგებიანი. ანუ ნახეთ, როცა ჩვენ ვესაუბრებით ინვესტორებს, რომ საქართველოში ააწყონ გარკვეული ტიპის წარმოება, მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ შენ იოპერირებ 3.7 მილიონიან ბაზარზე, ეს არ არის მაინდა-მაინც მომხიბული, თუ ჩვენ განსაკუთრებით მსხვილ საინვესტიციო კომპანიებთან გვაქვს. თან ღარიბი ქვეყნის 3 მილიონიან ბაზარზე. ნუ გადახდის ერთი მცირე ბაზარი, მეორე გადახდის უუნარობასაც თუ შევხედავთ, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ თუ ჩვენ ვეტყვით, რომ მაგალითად აი ამ სივრცეში თქვენ შეგიძლიათ აწარმოოთ პროდუქტი და გქონდეთ თავისუფალი წვდომა სხვადასხვა დიდ ბაზარებში. შენ შეიძლება გქონდეთ წვდომა მაგალითად ევროკავშირის 500 მილიონიან ბაზარზე, ჩინეთის საკმაოდ მსხვილ ბაზარზე, DST-ის ქვეყნების საკმაოდ მოცულობით ბაზარზე, ეს უკვე ბევრად ეს საინტერესოა. არის ის ძირითადი მომენტი, რაც საქართველოს ხდის მიმზიდველს. მე თუ ჩვენ დავაკვირდებით, აი საავაჭრო ხელშეკრულება, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ გავაფორმეთ ევროპასთან და მის შემდგომ დინამიკას ზრდა სტაბილურად მზარდია განსაკუთრებით ევროკავშირის მიმართულებით და აი დღესაც ჩვენ ამ მაჩვენებლებში ხედავთ თუ ზოგადად ექსპორტის ზრდის ტემპი არის 11% დაახლოებით 16%-ია ევროკავშირის მიმართულებით. უნდა ვთქვათ აქვე ისიც რომ შედარება რო გავაკეთოთ მაგალითად DST-ის ბაზარი, რომელიც ტრადიციული ბაზარია ზოგადად ქართული პროდუქტისთვის და იქ ცნობადობა ხარისხის პარამეტრები ბევრად უფრო ნაკლები მოთხოვნებია. ევროკავშირის ბაზარი პირიქით არის, ეს არის მართალია მნიშვნელოვნად გადახდის უნარიანი ბაზარი, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში უფრო მდგრადი ბაზარი. მაშინ როდესაც DST-ის ქვეყნებში რყევები ხშირად გავლენას ახდენ სამიმართულებლად. ექსპორტის ზრდასთან ერთად იყო ჩემთვის ნიშანდობლივი ის, რომ შემცირდა მიუხედავად რომ მთლიანობაში სავაჭრო ბრუნვა ამ 9 თვის 3 კვარტლის მონაცემებით გაზრდილია ჯამურად, ხო? ცოტათი, მაგრამ მაინც. ის რომ ექსპორტის ნაწილში არის შემცირება, ეს მე როგორც დილეტანტს, ხო, იმპორტის ნაწილში გვაქვს შემცირება 3.3%-იანი, ეს მიჩნევს ესეთას, რომ ჩვენ უკვე ვაწარმოებთ ისეთი ტიპის პროდუქციას, რომელიც არა მხოლოდ ექსპორტზე გადის, არამედ ადგილზეც ხდება მოხმარება, რაც უკვე ამცირებს დამოკიდებულებას იგივე ტიპის ექსპორტულ ქვეყნებზე. ეს რამდენად სწორი მიგნება? აი, აქაც შეგვიძლია ჩვენ ციფრებს დავეყრდნოთ და შევხედოთ მაგალითად იმ განსაკუთრებით აგროსექტორის სფეროში იმ პროდუქტების წარმოების მაჩვენებლებს, რომელიც ერთის მხრივ პირველადი წარმოების პროდუქტია, მაგრამ პირველადი წარმოების მერე არის რაღაც ღირებულებათა ჯაჭვი, სადაც გაჩნდნენ ახალი საწარმოები, რომლებმაც ამ კუთხით გარკვეული დამატებითი ღირებულების შექმნა შეიწყო. ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება იყოს ესეც. ასე რომ მთლიანობაში თუ შევხედავთ ჩვენ აი ამ მაჩვენებლებს, აი უფრო ფუნდამენტურ ფაქტორად ჩვენ შეგვიძლია ეს მივიჩნიოთ ამ პარამეტრების ერთგვარ საფუძვლად რა. ამ პროდუქციის შემქმნელი პირველ რიგში არის ბიზნესი, ის სექტორი, რომელთანაც გაქვთ ყოველდღიური ურთიერთობა. განსაკუთრებით ეს სექტორი გამოიკვეთა ახალი მთავრობის ახალი კაბინეტის დამტკიცების შემდეგ, ახალი პრემიერ-მინისტრი ჩაუდგა მთავრობის სათავეში და ის რაღაცნაირად ყოველდღიურ რეჟიმში ხაზს უსვამს, რომ საჭირო ამაღლდეს სამთავრობო სტრუქტურების ეფექტიანობა, საჭიროა იყოს მეტი კომუნიკაცია და პრაქტიკულად ბარიერი ბიზნესს არ კონდეს და არ არსებობდეს, ესე ვთქვათ, რაღაც გაჭედილი თემები და ეს პრობლემები დაიძიებინოს. საკუთარი გამოცდილებით როგორ უყურებთ ამ სექტორს, რა არის ძირითადი პრობლემები, ვთქვათ, რა სიძახის ბიზნესი და რამდენად უკეთესად გრძნობს ეს ბიზნესი თავს. რამდენად ვთქვათ, შემცირდა თუ გაიზარდა მომართვიანობა თქვენთან, როგორ დაახასიათებთ დღეს ამ სფეროს? მოდი გიპასუხებთ მარტივად ერთის მხრივ. ჩვენ გვაქვს
რეგიონში ჭრილში რო შევხედოთ, საკმაოდ რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში ინვესტორებისთვის საკმაოდ საინტერესო სივრცე. მაგრამ მეორე მხრივ გვაქვს გამოწვევები და თუ ჩვენ იმ მაგალითად მაჩვენებლებს ავიღებთ, რაც ჩვენ ოფისში ყოველდღიურად ძალიან ბევრი ბიზნესთან კონსულტაციების შედეგად მოდის, რამდენიმე განზოგადების კუთხით, რამდენიმე გამოწვევას გამოვყოფთ, რომელიც დღეს აქტუალურია. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის კანონმდებლობის ხშირი ცვლა, რაც ერთადად ასახულია რეგულაციების ნაწილში, აი ბოლო პერიოდში, ბოლო 2 წელიწადში განსაკუთრებით, თუ ჩვენ შევხედავთ, ქვეყანაში შემოდის ძალიან ბევრი რეგულაცია, რომელიც ერთგვარად დანახარჯებთან არის დაკავშირებული, ამიტომ ერთი რო ბიზნესს ჭირდება მაქსიმალური ჩართულობა ამ რეგულაციების მომზადების პროცესში, რომ კარგად გაერკვეს, რასთან გვაქვს საქმე და ამის შემდეგ იმპლემენტაციისთვის საჭირო დროები. გვესმის ყველას კარგად, რომ მივდივართ ევროკავშირისკენ და იქ ბევრი დირექტივა, რომელიც უნდა მივიღოთ, მაგრამ ამ პროცესში ჭირდება მეტი განჭვრეტადობა და მეტი პროგნოზირება. მეორე საკითხი ეს არის გარკვეული ბიუროკრატიული მომენტები, იგივე ჩვენთან შემოსული განაცხადების საფუძველზე შემიძლია გითხრათ, ყველა ადმინისტრაციულ უწყებაში თითქმის პირველი პირების დონეზე ურთიერთობები ძალიან გახსნილია, მაგრამ როდესაც საქმე ეხება რაღაც გადაწყვეტილებებს, უკვე შუარგოლში ჩვენ ვაწყდებით გარკვეულწილად ამ ბიუროკრატიულ ელემენტებს. ძალიან ბევრი თემაა, მრავალფეროვანია სპექტრი, რომელიც უკავშირდება ამ ბიუროკრატიულ ელემენტს, ამიტომ აქ ვერტიკალების გაძლიერება ერთგვარად და სწრაფი გადაწყვეტილების მიღება და დღეს ძალიან საინტერესო და კარგმა მესიჯმა გაიჟღერა, პასუხი არის არაც და თუ ეს პასუხი დროულად იქნება, ალტერნატიული წინადადებების მომზადებისთვის ბიზნესი დაიწყებს. თავარი არ დაიხარჯოს უაზროდ დიდი დრო პასუხის ლოდი. მე და თქვენ არას მოყვება მე დასაბუთება რატომ არა ალბათ. ერთია პასუხი არა, მეორე რატომ არა და მაშინ ალტერნატივაზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მესამე საკითხი უკავშირდება თვითონ ვალუტის სტაბილურობას, ძალიან მნიშვნელოვანია აქ განჭვრეტადობა და პროგნოზირებადი გარემო ამ მიმართულებითაც ხშირი მერყეობა არის ერთგვარი პრობლემა ბიზნესისთვის. აი თუნდაც იმპორტის შემცირებაც, თუნდაც ერთ-ერთ საკითხს ჩვენში რასაც შეიძლება დაუკავშიროთ, ამ გაზრდილ სავალუტო კურსს შეიძლება დაუკავშიროთ, იმიტომ რომ იმპორტირებული პროდუქტი ასეთ დროს ძვირდება. ასე რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუმცა შიდა წარმოებისთვისაც ეს პრობლემა გამოდის, იმიტომ რომ ძალიან იმპორტის წილი ზოგადად ჩვენ საპროდუქციის ღირებულებაში საკმაოდ მაღალია. შემიძლია ასევე ვისაუბრო ისეთ გამოწვევაზე, როგორიც არის მაგალითად ზოგადად პოლიტიკური კონტექსტი და რეგიონი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვართ საკმაოდ ისეთ რთულ რეგიონში, ჩვენი რთილველი მეზობელი სამხრეთით ყველა ხედავთ რა ხდება, ეს მოქმედებს ეკონომიკურ პროცესებზე და ეკონომიკური პროცესების გავლენა ჩვენს პატარა, მაგრამ ღია ეკონომიკაზე საკმაოდ მაღალია. ამიტომ თუ ჩვენ დავეჯგუფებთ აი პრობლემების წრეს, შეიძლება აი დაახლოებით თქვენ ახსენეთ ახლა განჭვრეტადობა და სხვა საკითხები, რომლის მიმართაც ბიზნესს ჭირდება, რომ უფრო უკეთესი, ვთქვათ, გასაგები მოლოდინი კონდეს. რამდენიმე თემა, რასაც ჩვენ გადაცემებში ვეხებით, არის ხოლმე მაგალითად საბანკო რეგულაციები, რომელიც ართულებს სესხზე ხელმისაწვდომობას, არის შრომის კოდექსი, რომელიც ერთ-ერთი ისეთი მსხვილი რეგულატორია ხო დასაქმების ბაზარზე. კონკრეტულად რომ დაასახელოთ, რა შეიძლება რომ გამოყოთ, ვთქვათ, ისეთი თემა, რაც ყველაზე მეტად, რომლის მიმართაც ის ბიზნესი ყველაზე მეტად ამგზნობია. კი ბატონო, გეტყვით, დავიწყე და ერთგვარად ამას მიუბრუნდები, რომ ჩვენ საუბრობთ, რომ რეგიონში ვართ ყველაზე მომხიბლელი ბიზნეს გარემოს ქვეყანა, სადაც დაბალი გადასახადებია, დაბალი ტრანზაქციული ხარჯებია, გულისხმობ ისეთ ხარჯებს, რომელსაც ბიზნესი ყოველდღიურ ცხოვრებაში აწყდება და ეს მართლაც რეგიონთან მიმართებაში ჩვენ ამ კუთხით საკმაოდ მოქნილები ვართ, მაგრამ შემოგვაქვს რეგულაციები. ყველა რეგულაციას გააჩნია თავისი ხარჯი, რომელიც ითხოვს გადაწყობას, რომელიც ითხოვს გადაიარაღებას და რომელიც ითხოვს რაღაცა ახალი სისტემების შემოტანას ბიზნესის შიგნით. ეს განსაკუთრებით გრძნობიერად აისახება მცირე და საშუალო ბიზნესს. რავით, ბევრს მოგიყვანს მაგალითად, რომელიც რეგულაციებს ეხება, შრომის უსაფრთხოების მიმართულება. ეხლა არ ვდაობთ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მომეტებული რისკის მქონე საწარმოებში გაუმჯობესება შრომის უსაფრთხოების სისტემების, მაგრამ არის მეორე მხარე, როდესაც აბსოლუტურად აი ყველა კომპანიაზეა 1 სექტემბრიდან ეს
გავრცელება შემოღებული, სადაც დღეს რეალურად ამის საჭიროება და მაგრამ კომპანიებს შეიძლება ალბათ აეხსნას და მათ იცოდნენ, რომ ეს არის სწორედ ერთგვარად ის ფასი, რაცაც გულისხმობს ეს გახსნილი ბაზარი და იგივე ევროკავშირის ბაზარიც თო, იმიტომ რომ ევროკავშირის ბაზარს აქვს ძალიან ბევრი სტანდარტი, ხო? მით უმეტეს რომ ბევრი პროდუქცია, რასაც ჩვენ ვთქვათ ევროპული სახელით ვიცნობთ, არ მზადდება ევროპაში და ბევრი კომპანია განსაკუთრებით ჩვენთან ახლა პოპულარული ხდება ტექსტილის წარმოება და აქაც როცა ისეთ ქვეყნებში იყო წარმოება, სადაც ზოგ ქვეყანაში ბავშვის შრომასაც კი მიმართავდნენ, ამას მერე სერიოზული შეზღუდვა მოყვებოდა ხოლმე და თან ევროკავშირიც კი ამას აწესებდა. ანუ გარკვეულწილად მე ვშთება შტაბ-ეჭირება, რომ საქართველოს უნდა იპოვოს ყველაზე სწორი ბალანსი რეგულაციებსა და თავისუფალი ბაზრის, ესე ვთქვათ, წესებს შორის. აი ნახეთ, ევროკავშირის ბაზარია ეს მთავარი სამიზნე, სადაც მივდივართ, რომელმაც უნდა მოგვცეს. ანუ დღეს თუ გვაქვს წვდომა, მაგრამ შეფერხება გვაქვს უბრალოდ ამ ხარისხობრივ პარამეტრებში. ამას ჭირდება კი ბატონო, გადაწყობა და ძალიან ბევრი ესეთი საკითხის მიღება, მაგრამ აი რომ შევადაროთ აღმოსავლეთ ევროპაში როგორ მოხდა და როგორ ხდება ჩვენს რეგიონში, იქ საკმაოდ დიდი ინვესტიციები იქნა ჩადებული თვითონ ევროკავშირის მხრიდან. სამწუხაროდ ამ ინვესტირების განხორციელება დღეს ჩვენ ბაზარზე მთლიანად ჩვენ ხარჯზე მოდის. ამიტომაც ვსაუბრობთ ჩვენ რო გარკვეულწილად ვადებში და დროში განსაზღვრული რეგულაციების უფრო მწყობრი სისტემა და არა დაუშვათ ეს თქვით და ხვალ შემოვიდა და ზეგ ძალაში უნდა შევიდეს. აი ერთგვარ აცდენას იწვევს, მე შეიძლება რეგულაცია გახდეს ფორმალური, რეალური შედეგის ბიზნეს მიღწევა ვერ მოხერხდეს. წინასწარ უნდა მოხდეს დაანონსება, ამავდროულად გრაფიკის და კალენდარი. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები ამ კუთხის, ისევე ჩვენს ოფისსაც, როდესაც ძალიან ბევრ ეგეთ რეგულაციაში ბიზნესთან ერთად, შესაბამის ადმინისტრაციულ უწყებასთან ერთად ძალიან აქტიური სამუშაო პროცესი გავწიეთ და ეს გახდა მოქნილი ბიზნესისთვის და მეორეს მხრივ უფრო მარტივად ადაპტირებადი. თუმცა არის მეორე მაგალითები და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომ უფრო სტაბილურები და განჭრეტადები ვიყოთ აი ამ ნაწილში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია ირაკლი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ გადავინაცვლებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ნინა კობახიძე, ბიზნესმენ ქალთა ფედერაციის ქალები მომავლისთვის დირექტორი, ხო? ნინა, მოგესალმები. მოგესალმებით. თქვენ დღეს იმყოფებოდით პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე. თქვენთვის ესეთ შეხვედრა მე როგორც ვთქვი, პირველი არ არის, ბევრი პრემიერ-მინისტრთან ხართ გავს შეხვედრაზე ნაყოფი, თქვენ თვითონაც საჯარო სექტორში მუშაობდით. თქვენ როგორ დაახასიათებდით აი ამ შეხვედრას, რა იყო თქვენთვის ახალი? დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო კითხვაა და ბუნებრივია, რომ განცდა და განწყობა მინდა რომ გაგიზიაროთ თქვენც. ეს იყო ერთგვარი მესიჯი პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ მან ძალიან კარგად იცის ყველა ის მიმდინარე პრობლემა თუ მიმდინარე საკითხი, რომელზეც სხვადასხვა სექტორული ბიზნესი ვწუხვართ და გსურს რომ ერთობლივი ძალებით რაღაცნაირად დავძრათ ან გამოვასწოროთ. დღევანდელი შეხვედრა იყო სწორად მესიჯი მისგან, რომ აქ ვართ, მზად ვართ, ღია ვართ და მოდით დავიწყოთ პროცესი მუშაობის. ყველაზე საინტერესო ამბავი, რაც მე მინდა რომ უბრალოდ გამოვიტანო გახლავთ ის, რომ მისი დაპირება, რომ მომავალი წელი ყველამ ძალიან კარგად ვიცით, საარჩევნო წელია და რა პირობებში შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი ეკონომიკა. მისი მხრიდან იყო ცალსახა ღიაობა და მზაობა იმის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ასეთმა ტიპის არჩევნებმა ჩვენ რაღაცნაირად სწორ გზაზე დაგვტოვოს და გვატაროს სწორ გზაზე და მისი მიზანი სწორად ეს გახლავთ, მე პირადად ეს ამოვიცანი, ხოლო ის სტრატეგიული ძალიან გრძელვადიანი 2030-ისა და 40-ის გეგმები, რომელიც ალბათ ყველას ჩვენს გვაწუხებს, რაღაცნაირად სწორ ჩარჩოში მოვაქციოთ ერთად და დავიწყოთ ამაზე საუბარი, თუმცა იქამდე სანამ ამაზე საუბარს დავიწყებთ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკის შემუშავებაზე, რაც დაგვიგროვდა ყველა სექტორს და ბევრი ვიყავით საკმაოდ, ყველა სექტორს წარმოვადგენდით, რაც დაგვიგროვდა ადგილზე სწრაფად, ეფექტურად გადავწყვიტოთ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ყველაზე მეტად მას სურს ახლა შედეგების რეალური, ესე ვთქვათ, ხილვა, არა მხოლოდ სხვადასხვა სექტორის თვალსაზრისით, არამედ მთავრობის მუშაობის ეფექტურობის ამაღლების კუთხითაც და აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ქმედითი შეხვედრა. ქმედითი შეხვედრა იმაზე, რამდენად ღია არიან და რამდენად მზად არის ის, რომ მართლა რეალურად ძალიან ბევრი უმარტივესი პრობლემა, რომელიც გაჭედილია ქვედარგოლზე, სწორედ საჯარო სექტორის ფუნქციონირებიდან გამომდინარე, ძალიან დეტალურად შემიძლია გესაუბროთ და დიდხანს სად და რატომ და რა იჭედება და ის არა, რომელიც მეც პირადად მივიღე კონკრეტულ საკითხზე,
არის ხოლმე ზუსტად ის არა, რომელიც ბიზნესს ხშირად გადააკვალიფიცირებს და სხვანაირ გზაზე დააყენებს. ასე რომ მე სიმართლე გითხრათ, ზოგადად ოპტიმისტი ადამიანი ვარ, მაგრამ დღევანდელმა შეხვედრამ გამიღრვა შთაბეჭდილება, რომ ნება არის, სწორად ვაკეთოთ ერთად ის, რაც ქვეყნის უკეთესი განვითარებისკენ წაიყვანს, ესე ვთქვათ რა. გარდა ნებისა კონკრეტული მექანიზმები, რითაც შეიძლება გაჩნდეს ეს დაახლოებით თქვენი აზრით, რა პერიოდი არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ უკვე დავინახოთ არა მხოლოდ ესეთი შეხვედრა და განცხადებები და ეს სურვილი გამოხატული ნებები, არამედ რეალურად დავინახოთ რაღაც ხელშესახებების შედეგი, რომ ეს ბიზნეს გარემო არის გადაწყობილი. ანუ ბიზნესის ინიციატივები, მისი გადაწყვეტილებები, რომ ინვესტირება განახორციელოს, ახალი სამუშაოები გახსნას, მან იგრძნოს, რომ ეს ხარდაჭერი არის ხელისუფლების მხრიდან. ანუ ბიზნესი კი არ უკავშირდება ხელისუფლებას, ხელისუფლება უწყობს ხელს. მესმის ბიზნესი უფრო რეალისტია ხოლმე, ვიდრე ესა თუ ის მთავრობა, დამერწმუნე თამაში, მე ორივეგან რომ ვიყავი, სწორედ ეს მოძლევს ამის საუბრის საშუალებას. ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები და უნდა ვხედავდეთ, რომ ეს ერთი წელი რაღაც ვირტუალური, რაღაც სტრატეგიული განვითარების გეგმების შემუშავებით ვერ დაკავდება დღეს მთავრობა, 1000 პრობლემა დახვდა. თქვენ რომ იქ უბრალოდ მოგესმინათ რძის პრობლემიდან დაწყებული, სადაზღვეო სექტორის პრობლემით დამთავრებული, ისეთ ელემენტარულ დეტალებზეა გაჭედილი, აი ამ პრობლემების მოგორებას ჭირდება ალბათ მინიმუმ 3-4 თვე, რომ დაიძრას პროცესი და სწორედ ისეთი გარემო უნდა შევქმნათ, რომ არჩევნებმა არ დაგვეზიანოს და მერე სტრატეგიული მე უკვე პოლიტიკური გუნდები მოდიან და საარჩევნო გარემო აბსოლუტურად რადიკალურად შეცვლის ხო ალბათ სიტუაციებს და შემდეგ უკვე რაღაცა აი ამ დაპირებების მიხედვით უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, ანუ ვინ მოვა ხელისუფლებაში და ვინ არა და ეს ერთი წელი ჩემი აზრით არის სწორედ შენარჩუნების და რაღაცეების სწორელსებზე დაყენების დრო. რაც შეეხება კონკრეტულ მექანიზმებს ახლა ბიზნეს ასოციაციის მხრიდან იყო შეთავაზებული, რომ გავაფორმოთ მემორანდუმი, რომლის მიხედვითაც მთავრობა და პარლამენტი არასოდეს არ დაძრავს არც ერთ კანონს, რომელიც ბიზნესს ეხება ეკონომიკური ეფექტის განხილვისა და ბიზნესთან მოლაპარაკებების გარეშე, კი ბატონო, გავაფორმოთ ეს მემორანდუმი, იყო მზაობა, თუმცა ისინი უფრო რთულ სიტუაციაში აღმოჩნდებიან ხოლმე, როდესაც ეხლა მაგალითად შრომის კოდექსზე შევთანხმდით ყველა მეორე ასოციაციის თავმჯდომარეს აწუხებდა შრომის კოდექსის საკითხი. მე მგონი მარტო ერთი მე ვარ, ვინც ვამბობ ღიათ, რომ პირიქით ქალთა უფლებები რაც შეიძლება მეტად უფრო უნდა დავიცვათ, დეკრეტული შებულებების თემა უნდა ჩავწეროთ აუცილებლად კოდექსში. ეს ნაწილი ჩვენთვის პირიქით ძალიან ისე ვთქვათ სალობიროა და გასატანია აუცილებლად ამ კოდექსთან ერთად თუ ცალკე გასატანია. თუმცა კონკრეტული ინიციატივები იმ საკითხზე, რომ შრომის კოდექსზე სანამ არ მივაღწევთ კონსენსუსს და არ იქნება იდეალური ბრჭყალებში სცენარი ორივე მხარისთვის ჩვენ ამას არ გავიტანთ, ჩემთვის ეს სიგნალია, ხო? ანუ ჩემთვის ეს სიგნალია იმისა, რომ ესე იგი რაღაცა კიდე ახალი სამუშაო ადგილები შევქმნა და ვიცი, რომ პოლიტიკური ნება არ არის მანდა მაინც იქითკენ მიმართული, რომ დამახჩოს ახლა ამ წუთას ბიზნესი და ისეთი შრომის კოდექსი მიიღოს, რომლითაც უბრალოდ მუშაობა შეწყდება სხვადასხვა ბიზნესზე. გარდა შრომის კოდექსისა, მით უმეტეს ან თქვენ რაც რა შეხედულებაც გაქვს ან იქ რაც მოისმინეთ, რა საკითხები არის კიდევ ისეთი, რაც დღეს ყველაზე უფრო პრობლემურია, იმიტომ რომ აი მე რაც დამჩა ბიზნეს ომბუდსმენი საუბრობდა ამაზე, რომ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ რეგულაცია, არამედ ეს რეგულაცია იყოს გარკვეულწილად წინასწარ მომზადებული და გარკვეულად დროში გაწერილი, რომ მის მიმართ დამოკიდებულება დროზე სწორად ჩამოუყალიბდეს ბიზნესს. ჩვენ ვისაუბრეთ საბანკო რეგულაციებზე, ვისაუბრეთ სხვა ტიპის შეზღუდვებზე. სახელმწიფოს მხრიდან აი ესეთი რეგულაციები, შრომის კოდექსი, მე ძალიან პირიქით დადებითად უყურებ, იმიტომ რომ ჩვენ სტუმრად ყავს ხოლმე ისეთი რესპონდენტებიც, ვინც პირიქით საუბრობენ შრომით უსაფრთხოებაზე და შრომით უფლებების დაცვაზე. ეს ალბათ დიდი სადებატო თემაა, მაგრამ გარდა ამისა, რა საკითხები შეიძლება კიდევ თქვენ ესე ვთქვათ აღნიშნოთ? მაგალითად თანამედროვე უკვე ბიზნეს გარემო და მართლობაც ვეღარ უძლებს შესყიდვების კანონის ვთქვათ რაღაც არსებულ მოდელს და საჭიროა გადაკვალიფიცირდეს და უფრო ხარისხზე ორიენტირებული გახდეს. მაგალითად, საგადასახადო კოდექსში არის მთელი რიგი ცვლილებების შესატანი, რომელიც უკვე ამ თანამედროვე რეალობას, ელექტრონულ ესე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის ბიზნესის არსებობას ასევე პრობლემებს ქმნის და ხშირად ბიზნესი ვკარნახობთ ხოლმე საგადასახადოს თუ როგორ უნდა
გაიტანოს ეს ნორმა ან როგორ უნდა წაიკითხოს ეს 200-რომანი ნორმები და ამაზე იქნა მზაობა გამოხატული. სადაზღვევო ინდუსტრიაზე დაისვა მთელი რიგი საკითხები, როგორ ხედავს ზოგადად მესამე პირთა წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევის ამოქმედებას მთავრობა და ამაზეც მივიღეთ პასუხი, რომ ამ ეტაპზე თქვათ მოგების გადასახადის რეგულაცია შეიძლება არ გავრცელდეს, თუმცა ჩვენი ხედვა რომ საყოველთაო ჯანდაცვის მოდელით საჭიროებს მთელ რიგ ცვლილებებს და უფრო მეტი კონკრეტიკა გვჭირდება, როდესაც იმ ხალხს, ვინც სამედიცინო ბიზნესში ვართ, როგორ ხედავს სახელმწიფო მომავალი 5 თუ 6 წლის მასშტაბით ამ საყოველთაო ჯანდაცვის კუთხით, ანუ განვითარებას. დაისვა ძალიან საინტერესო საკითხები სოციალურად დაუცველი ადამიანების დასაქმებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთია რომ мотиваციას უქმნით მათ, რომ სოციალურად დაუცველებს რომ არ იმუშაონ, იმიტომ რომ შემწეობა არის რაღაცნაირად თითქოს შრომის უნარიანებზე გვაქვს საუბარი და ამაზე რაღაცა კონკრეტული პაკეტების შემუშავებაზე შევთანხმდით. ანუ ეს იყო ძირითადად ეს თემები იყო ის რა პრობლემებიც ჩვენ დღეს გვაქვს და კაბინეტიდან კაბინეტში დავდივართ იმისთვის რომ გადაწყვეტილება მივიღოთ, გამოიყვეთა ყოველ შემთხვევაში სამუშაო რეჟიმი, სადაც მოხდება ამ სამუშაო მაგიდასთან მოხდება გადაწყდება და რა თქმა უნდა ხა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რომელზეც უნდა აღვნიშნოთ ეს არის ბიუროკრატია, რომელიც ქვედარგოლის მენეჯერების დონეზეა, ქვედარგოლების კი არა, ზედარგოლის ხშირად რამდენიმე მინისტრებსაც კი უჭირთ რაღაც კონკრეტული საკითხების გადაწყვეტა, ეს რო გვაფერხებს და ამაზე რო სწრაფად უნდა ვიაროთ, ამაზე იქნა რეკომენდაცია მიცემული და აი ეს იყო თითქმის ყველა საკითხი გაჟღერდა. მე მგონი გასაგებია, როგორც ჩანს საკმაოდ ისეთი სამუშაო ატმოსფერო ჰქონდა შეხვედრაზე. დიდი მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა. ჩვენ გადავინაცვლეთ შემდეგ სტუმართან ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე ჩაგვერთვება. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. თქვენც იმყოფებოდით დღევანდელ შეხვედრაზე. თქვენც ხშირად ესწრებით მსგავსი ტიპის შეხვედრებზე. თქვენთვის რა იყო ახალი და განსაკუთრებით თავიდან უნდა აღვნიშნო, რომ ალბათ თქვენთვის ბევრად გზნობიარე იყო ეს თემა, იმიტომ რომ სახელმწიფო ბიუროკრატიასთან შეხება თქვენთვის იყო თავის დროზე უფრო მტკივნეული. მე მახსოვს რამდენიმე თვის წინ თქვენ დაწერეთ მაგალითად სახელმწიფოდან სატენდერო ურთიერთობის ფორმაზე, როცა აღმოჩნდით დაზარალებული. აი ამ გადმოსახედიდან როგორ დაახასიათებდით დღევანდელ შეხვედრას? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ვთვლი რომ შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ პრემიერ გახარიასთან მქონდა რიგი ესე თქვა წყვეტა, იქიდან გამომდინარე რომ ის როდესაც იყო ბიზნეს ომბუდსმენი და როდესაც იყო ეკონომიკის მინისტრი, მაშინ ხშირად მქონდა შეხვედრები და ის პრობლემები, რაც რეალურად ჩვენ სფეროს, კერძოდ სოფლის მეურნეობას აწუხებდა, ამას ვაჟღერებდით, თუმცა შემდეგ უკვე რაღაცა გარკვეული ჩავარდნა არსებობდა და ამ ჩავარდნებმა ნელ-ნელა გამოიწვია ის შედეგები, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. ჩვენ გავაკეთეთ 3 ძირითადი შენიშვნა და მინდა თქვენთანაც გავაჟღერო ეს შენიშვნები, რაც ჰქონდა და რაც ძალიან აწუხებს მცირე და საშუალო ბიზნესს. პირველი ეს გახლავთ საგადასახადო კოდექსი, ცვლილება 92 მუხლში, სადაც თქვენ მოგეხსენებათ და მაყურებელმაც მინდა იცოდეს, რომ სოფლის მეურნეობაში მომუშავე ადამიანი დასაქმებული 200,000-მდე განთავისუფლებული იყო საშემოსავლო გადასახადით და ამას ანთავისუფლებდა ჩანაწერი, სადაც ეწერა, რომ პირი განთავისუფლებულია ამ გადასახადით. მოხდა ისე, რომ არ ვიცი ხა ეს ნებსით თუ ნებლიეთ, პირის ჩანაცვლება მოხდა ფიზიკური პირით, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს საგადასახადო რომ შევიდეს ნებისმიერ მცირე და საშუალო ბიზნეს ოპერატორთან, ის დააჯარიმებს მას. რაც არის ძალიან, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ინფორმაცია მადამდე არ არის მისული, ეს ერთი. მეორე გამოწვევა და მე მგონი ნინამაც აღნიშნა, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენ ყველაზე უფრო გვიჭირს მუშახელი, მოგეხსენებათ რეგიონებში და გვინდა რომ სიღარიბიდან ამოვიდე და სიღარიბიდან ამოსვლის ერთ-ერთი გზაა სწორედ სიღარიბიდან ამოსვლის ერთ-ერთი გზა არის, რომ სოციალურად ესე ვთქვათ დაუცველ ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ ჩაერთონ ეკონომიკაში. პირველი რომ მათ არ უნდათ ჩართვა, იმიტომ რომ ამბობენ, რომ თუ ჩვენ მათ ოფიციალურად თანხას ჩაურიცხავთ, მათ საბანკო ანგარიშზე, მათ სოციალური დახმარება მოეხსნებათ და მეორეს მხრივ მინდა გესმოდეთ, რამხელა პრობლემა არის ბიზნესისთვის, როდესაც მას უნდა რომ კონდეს ყველაფერი თეთრად, უნდა რომ კონდეს საბანკო გადარიცხვები და უწევს ნაღდი ანგარიშწორება მათთან. ამიტომ ეს ბიზნესები თბილისიდან ცდილობენ წაიყვანონ მუშახელი, რაც დამერწმუნებით რომ არის დიდი გამოწვევა. რაც შეეხება კონსოლიდირებულ ტენდერს, ამასთან დაკავშირებითაც იყო საუბარი, ჩვენ ზოგადად, ასე ვთქვათ,
სოფლის მეურნეობაში მომუშავე ადამიანები თანხმდებით იმაზე, რომ კონსოლიდირებული ტენდერები კარგი არის, თუ ეს ეხება საყოფ მასალას, თუ ეს ეხება დიდ შესყიდვებს, დანადგარებს, თუ ბენზინს, თუ ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ეს ძალიან ძიმედ აისახება მცირე და საშუალო ბიზნესზე, რომელიც ოპერირებს სოფლის მეურნეობის კუთხით. თუ ჩვენ ამას გავხსნით და ეს არ იქნება კონსოლიდირებული ტენდერი, რამდენიმე ბიზნეს შეიძლება რომ მონაწილეობა მიიღოს ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს ეკონომიკის განვითარებაში ძალიან დაეხმარება და ბოლოს, რაზეც გავაკეთეთ, დიახ, გისმენთ. და ბოლოს, რაზეც უკაცრავად ჩემი ხმა მიბრუნდება ხოლმე და იმიტომ ვჩერდები, ბოლოს, რაზეც გავაკეთეთ აქცენტი იყო ის, რომ ძალიან არათანმიმდევრულები ვართ, იმიტომ რომ პირველი, როდესაც ძალიან კარგი პროექტი დანერგემომავალი დაიწყო, დღეს უკვე ვიმკით შედეგს, იმიტომ რომ მრავალწლიანი კულტურები გაშენდა და შესაბამისად ამ კულტურებს აღარ აქვს შემნახველი მეურნეობების მხარდაჭერა, ანუ აღარ ეს პროექტები შეჩერებულია. ამავდროულად ფინანსდება გადამამუშავებელი საწარმოები რძის, როდესაც ქვეყანაში არის ნედლი რძის დეფიციტი და მეცხოველეობა არ არის განვითარებული და არ ვითარდება. ამიტომ ჩვენ ეს საკითხები დავაყენეთ, პრემიერ-მინისტრიდან მივიღეთ პასუხი ყველაფერზე, რომ განხილული იქნება, გადაწყვეტილი იქნება, ყველაფერი შესაძლებელია, თან ეს ყველაფერი შესაძლებელია მოკლე ვადაში, იმისთვის რომ ახალი ინიექცია და ახალი ინიციატივები, რომლებიც არსებობს და რომელიც თქვათ ქვეყნის ეკონომიკას უფრო წინ წაწევს, აი აქ არ იყოს ბიუროკრატია და აქ არ იყოს შეფერხება. ხალხო ნინო, ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ საკითხები, ჩემი ყურადღება მიიქცია, როცა თქვენ საუბრობთ რეგიონებში დასაქმებაზე. ერთის მხრივ, სოფლის მეურნეობაში ხვედრითი წილი დასაქმებული ადამიანების არის ძალიან მაღალი, რაც მის სოციალურ ხასიათზე მიუთითებს. მეორეს მხრივ, თან აქვე ვამბობთ, რომ ამ ხალხის მით უმეტეს ლეგალურად ჩართვა ვერ ხდება. ჩვენ მე ისედაც ვიცი, რომ რეგიონებში მუშახელის მოძიების სერიოზული პრობლემა. ამა თუ იმ მიზეზის გამო ადგილობრივი მოსახლეობა ესე დაქირავებულ შრომაში არ ერთვება. არადა ფაქტია, რომ ექსპორტზე სწორედ სოფლის მეურნეობის პროდუქციაც დიდი რაოდენობით გადის. ეს სტარგი უფრო პოპულარული ხდებოდეს, პრობლემები გასაგებია, მაგრამ თქვენ თვითონ გადაწყვეტის გზას როგორ ხედავთ? როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და საერთოდ ექსპორტის ნაწილით წახალისდეს ამ კუთხით? მოგეხსენებ, სწორედ ძანებთ, მადლობა აი ამ კომენტარისთვის, იმიტომ რომ მოსახლეობის 57% არის ჩართული დღეს და არის და ესე ქვია გლეხი და არის ფერმერი და მათი წილი მოშეპოში არის 9%, როდესაც განვითარებულ მსოფლიოში 30,000 ფერმერი ქმნის 3%-ს. ანუ ჩვენი ამოცანა არის, რომ სწორედ წავიდეთ აი ამ კუთხით, რომ ადამიანები, რომლებიც ესე ვთქვათ, თვითკმარ პროდუქციას აწარმოებენ და არიან შინა მეურნეები, ისინი ან სხვა სფეროში დასაქმდნენ, ან მოხდეს მათი გაერთიანება. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ როდესაც საუბრობთ ჩვენი ქვეყნის მომავალზე, როდესაც საუბრობთ ხარისხიანი პროდუქტის წარმოებაზე, ჩვენ ამავდროულად 70%-იანი იმპორტი გვაქვს. ხშირად მისვავენ შეკითხვას, რომ აი ვარ თუ არა მომხრე ექსპორტის. რა თქმა უნდა, ვარ, ექსპორტში ჩვენი ნიშა უნდა ვნახოთ, ეს ესე მარტივი არ იქნება, იმიტომ რომ თუ შეადარებთ ფასებს, ნახავთ, რომ შეიძლება ჩვენ ბაზარზე უფრო ძვირად გაყიდოს ფერმერმა პირველადი წარმოების პროდუქტი, ვიდრე საექსპორტო ბაზარზე. ამიტომ საექსპორტო ბაზარს აქვს თავისი ნიშნა, ეს უნდა იყოს ბიოპროდუქტები და უნდა იყოს მაღალი მარჟის მქონე პროდუქტები, მაგრამ სანამ საექსპორტო ბაზარზე ვიფიქრებთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ბაზარი დავაკმაყოფილოთ და ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალი თაობა გავზარდოთ ჩვენი ხარისხიანი პროდუქტი. დიდი მადლობა ქალბატონინო ჩართვისთვის. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ხვალ დღის ქრონიკას წაიყვანს თეა სიჩინავა. ნახვამდის.